ახალგორელები დიდი ნაწილი რაიონში ჩაწერილი არ არის, რის გამოც ადმინისტრაციული საზღვრის გადაკვეთას და სახლებში შესვლას ვერ ახერხებს. ამის გამო მათ შესაძლოა სახლები დაკარგონ. ახალგორელებმა არიციან ის წესები, რომელთა მიხედვითაც რაიონში ჩაწერა არ შესაძლებელი. ზუსტ განმარტებას ვერც ახალგორის საკრებულო და ვერც ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დროებითი ადმინისტრაცია აკეთებს. თემაზე რეპორტაჟი სპეციალურად მეცხრე არხისთვის გაზეთ რეზონანსის კორესპონდენტმა მარიო თადაშვილმა მოამზადა. ახალგორელებისთვის რაიონში ჩაწერა იქ შესვლის უფლების ტოლფასია. დეფაქტო ადმინისტრაცია გადაადგილებისთვის საჭირო ფორმატს ხრეს მხოლოდ ახალგორში ჩაწერილებს აძლევს. ჩაუწერლობის გამო მოსახლეობის დიდი ნაწილი 2008 წლის ომის შემდეგ სახლებში ჩასვლას ვეღარ ახერხებს. ჩაწერას კი, როგორც ახალგორის საკრებულოში ამბობენ, რამდენიმე უწყების ნებართვა სჭირდება. მე მაგაზე ვერ გაქცევ პასუხს. ეს იმიტომ ეს ეს არის რამოდენიმე უწყებასთან ერთად გასავლელი საკითხი და ეს ამ შენობაში არ წყდება ეს. პასპორტიზაციის საკითხი, ეს მარტო აქ ფარატინა ცნობა არ არის, რომ აქედან გასცეს ვიღაცამ, რომ ეს ნამდვილად სახლი აქ ახალგორში. კონკრეტულად რა არის საჭირო ახალგორში ჩასაწერად, არც თავად ახალგორელებმა იციან. არ ვიცი ხლა, ზოგისთვის საზვილია, ზოგისთვის ძნელია, გააჭრია სახსრები როგორ აქ ხა. ყველაფერში. ელა საქმეში ფულია საჭირო. ჩაწერა ყოველას უნდა, მაგრამ მაგრამ ვერ ახერხებენ. ვერ ახერხებენ. ძნელი არა დრო უნდა ბევრი. ოკუპირებულ რაიონში ჩაწერის უფლების შესახებ ურთიერთსაწინააღმდეგო განმარტებებს აკეთებს სამხრეთ ოსეთის დროებითი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი დიმიტრი სანაკოევი. თუ ადამიანი ახალგორში დაიბადა, იქ აქვს სახლი და ქონება, მაგრამ რომელიმე სხვა რაიონშია ჩაწერილი, რა თქმა უნდა, მას აქვს უფლება ახალგორში ჩაეწეროს. ჩვენ შეგვიძლია მათ თამაში დავეხმაროთ. ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონით ოკუპირებულ რაიონში ჩაწერა აკრძალულია, რადგან გასავლელია გარკვეული პროცედურები. სანაკოევი აქვე ახსენებს ახალგორელების უფლებასაც საერთოდ არ შევიდნენ მშობლიურ რაიონში. ახალგორის მცხოვრებთა უფლებაა საერთოდ არ ჩავიდნენ იქ, რადგან ამ შემთხვევაში მათი უსაფრთხოების გარანტიას არავინ იძლევა. ბუნდოვანი და ურთიერთგამომრიცხავი წესები დევნილი ახალგორელების დაბნელობას იწვევს და ისინი ვერც რაიონში ჩაწერას ახერხებენ. ამის გამო მათ შეიძლება ახალგორში სახლებიც კი დაკარგონ, თუმცა ამის მიუხედავად საქმის კიდევ უფრო გართულების შიშით პრობლემაზე კამერასთან საუბარს ერიდებიან.